Acceptăm la visata, dar zisata, dar zvindisata, sulisata, amin. Zmanu da dana. Dres rogut ovă tu ispira dres, am odenime dresa sa uma, o ihara tau. Momo al cui da luca itzeba didi marcus mosam zadebili quire manande ovă tu isari zakes quira. Sără dres zakes xeneba, mezvere zakesi, da asebe dresaris edre muciculis, ჯაც და თაყვანის სემის დღე სპეციალურად დადგინდა იმის გამო, რომ პეტრე მოციქულის ჩრდილიც კი კურნავდა ძმანდა თქვენი წინდა წერილიდან, რომ პეტრე მოციქული რომ ჩაივიდა, თუ ავანთხობს მისი ჩრდილი ჩავყვეს, ეგ გადაურიდა, იკურნებოდა ძმანდა დანო ეს ავანთხობს. ესეთი უდიდესი მადლი ჰქონდა პეტრე მოციქულს და მისი ჯაჭვი, რომელიც იყო შემორჩენილი ხელებზე, ესე იგი ძალიან მოჭედილი ის გოლები, რამოდენიმე გოლი, რომელიც ხელზე იყო მოჭიდებული, მან ამ გოლებმა შეიძინა სასაუთმოქმედი ძალა, ღვთის მადლი, გადავიდა ამ გოლებზე, აი ამიტომ არ ძმანდა დანო თაყვანისცემა ჯაჭვების. ეს ორი რგოლი ინახებოდა ერთი რომში, ერთი კონსტანტინოპოლში და დიდი პატივით გამოიტანდნენ ავადმყოფები. მთელი საუკუნეების განმავლობაში იკურნებოდა დაავადებული ძმანდა დანო. ჩვენ თბილისში გვაქვს პეტრეს ჯაჭვის თაყვანისცემის ტაძარი. ეს არის, ეს მონასტერი არის ავჭალაში მთაზე, საკმაოდ მაღალი მთა არის, მაგრამ უკან ზედაზნის მთებია ეს, ისინი უფრო მაღალი. აი ამ ზედაზნის მთების წინ ერთი დიდი მთა არის და იქ ბაზილიკა დგას, შეამჩნევთ თბილისიდან ტრასებიდან მოჩანს ძმანდა დანო, გაასვლის იქ ავჭალიდან ბევრი ადგილიდან ჩანს, ხიდიდან დიღომ გდანის ხიდზე რო გადავდივართ, დინარე მტკვარს რო გადავდივართ, თუ გადავდივართ ჩვენ ესე იგი აქედან დიღმიდან მარცხენა მხარეს შეამჩნევ ძალიან ლამაზი ბაზილიკა, მონასტერი არის მოქმედი, თუ არ არის ნაძვნები და მშრალი ამინდია, შეიძლება ჯვრის მონასტრიდან, ჯვრის მონასტრის ბოლო მოსახვევი როა მარცხნივ არ მოუკვებ და მარჯვნივ შეხვალ და უკვე ტრაპარატები მიგანიშნებთ, როგორ მივიდეთ ამ მონასტრამდე. არაჩვეულებრივი ხედია იქიდან და ეხლა იქ ასვლა შეუძლებელია, თორე ნამდვილად წავიდოდით, შორს არ არის. არ ვიცი იქ ჯაჭვები იყო, ეს ნაწილი იყო ამ ჯაჭვის, რატო დაარქვეს, ვერ გავარკვიეთ, არ არის გარკვეული. ამბობენ, რომ ჯაჭვის სოფელი იყო ქვემო და პეტრეს ტაძარი ააგეს და ამიტომ ჯაჭვის პეტრეს ტაძარს უწოდებდნენ. შესაძლებელია, რომ იქ იყო ნაწილი. ყოველ შემთხვევაში ძმანდა დანო მიაქციეთ ყურადღება და როცა გამოშრება და მოვა კარგი ამინდები, აუცილებლად მოინოცეთ ეს ტაძარი, რადგან პეტრეს ჩრდილით თუ კურნავდა, მაშინ პეტრეს სახელობის ტაძარი, ჯაჭვების თაყვანისცემის აგებული ტაძარი, მიდუმეტეს განკურნა, თუ ჩრდილით კურნავდა ძმანდა დანო. მე დღეს სიხარულით მოვისწრაფოდი, რადგან თქვენ ნახეთ, დღეს სავიკითხეთ საქმე მოციქულთას მეთორმეტე თავი, ეს არის არაჩვეულებრივი დიდი განძი, დიდი ბრილიანტი ძმანდა დანო მეთორმეტე თავი. მე მინდა წავიკითხო, მე ოთხ ნაწილად დავყავი იგი და თან გამომარტო და ამით შევეხმიანოთ ამ დიდებულ დღესასწაულს და სული სარგებელი ვიყო. ძმანდა დანო მეთორმეტე თავი იწყება ასე: იმ ხანებში ხელი აღმართა მეფე ჰეროდემ ეკლესიის ზოგიერთი წევრების საზიანად და მახვილით მოაკვლევინა იაკობი იოანეს ძმა. ეს ძმანდა დანო იოანეს ღვთისმეტყველის ძმა, იაკობი ერთი თორმეტაგანი, მოაკვლევინა ეროდე. მაგრამ მიაქციეთ ყურადღება, რომ დასაწყისშივე ხდება ქრისტიანობის დევნა და ეს დევნა გრძელდება მუდამ და ეს დევნა გაგრძელდება ბოლომდე, ვიდრე ქვეყნის აღსასრულად. მაგრამ ზოგიერთი ამბობს ეს როგორ უიმედობაში ჩავარდები და არა ძმანდა დანო, ჩვენ უნდა ასევე ვიცოდეთ.
ქრისტიანულ სწავლება ბევრ ადგილზე პავლე ამბობს და ყველგან არის განსხვავებული წმინდა წერილში, არა მარტო პავლე, რომ იქნება ჭირი, მაგრამ იქნება დიდი შეცევნა ღვთის. ეს არ უნდა დავაბოთ. ამიტომ ქრისტიანები ცოდავენ, როცა რამე პრობლემა ექნებათ, თუ ისინი იმედით არ არიან. იმიტომ რომ იცოდნენ, თუ ღმერთი დაუშვებს რამე ჭირს, თუ ახალ უსასრულობას ჩავარდა, მაშინ უკვე ცოდა. თუ ღვთის იმედით იქნებით, ღმერთი აუცილებლად დაუშვებს ისეთ მათს, რომ გადააჭარბებს იმ ჭირს მანო და დაბა. ასე რომ ჩვენ აი ეს სწავლება დავითავისო და ვიცოდეთ, რომ ქრისტიანისთვის ჭირი არ არსებობს, იმიტომ რომ ღმერთმა რაც არ უნდა დაუშვა ჩვენზე, იქნება დიდი შეცდომა. ისე რომ ის ჭირი ჭირად აღარ ჩაიქრება ძმანო და დაბა. ეს ყოველთვის დავიმართოთ. და ესეც ნახეთ, არ გავს დღევანდელ ცხოვრებას, ა ქრისტიანობას დევნიდნენ იმ დროსაც კი ძმანო და დანო, როცა ქრისტიანობა იყო ზენიტში და თითქმის მთელი მსოფლიო იყო ქრისტიანული, მართლმადიდებელი. ამის კლასიკური მაგალითია იოანე პროპირი. იოანე პროპირის დროს მეფიდან დაცხებული ყველა ადამიანი იყო ქრისტიანი იმ უზარმაზარ იმპერიაში ძმანო და დანო და სალაპარაკოდ რადონის ქრისტიანობა იყო. რადონეზე იყო ქრისტიანობა, რომ სალაპარაკოდ აიხა რომ გავიაროთ ჩვენ დეზერტირების ბაზარში და დავდგეთ ინდილი და საღამომდე და ჩავიწეროთ რას ლაპარაკობენ, ან დეზერტირების ბაზარშია სადაც წინდა წაფი ძმანო და დანო. ალბათ რელიგიის გარდა ყველაფერზე ლაპარაკობენ. იმ დროს კი ძმანო და დანო ბაზრის ხალხიც კი რელიგიაზე ლაპარაკობენ. და როცა იოანე პროპირი გამოდიოდა, იცოდნენ დღეები აია სოფიაში საკადაგებლად, ბაზრის მოვაჭრენი ძმანო და დახლებს ხურდ დაკეტავდნენ და მიდიოდნენ ღვთის სიტყვის მოსასმენად ძმანო და დანო. აი რა ბედნიერი დროი. ასე დროში აწამეს იოანე პროპირი ძმანო და დანო და გადაასახლეს თვით ქრისტიანებმა. ამაში ჩვენ უნდა დავინახოთ ის, რომ ბოროტი ძალა, ეშმაკი ბოროტი ძალა ძმანო და დანო, ვისაც გადაიბინებს და ვინც წავამის ჭუაზე, ყოველთვის ამხედრებს ქრისტიანობის წინააღმდეგ ხალხს. და რა თქმა უნდა ამ გარემოში, ამ 21 საუკუნეში, ხო, არის და არის ეწოლა ქრისტიანობას და მართალია ფარული, ვითომ არაფერი, მაგრამ ფარული და ნახე რა ხდება, როგორ დევნია ქრისტიანობას. აი, რა დღესია საქართველოს ერთ მაგალითს მოგიყვათ, მე არ დავასახელებ გვარს და სახელს, მაგრამ იცოდეთ, ეს კაცი არის აფხაზი. ყოველ შემთხვევაში ქართველია, მაგრამ აფხაზობს როგორ? ესე იგი, ის არა ქართველად თუ ისტორია, აფხაზები ქართველები არიან, როგორც იმერლები, როგორც, მაგრამ ნუ ეს დიდი თემა, ვინც ცალკე რო თვლის ნაცია თავს აფხაზს და არა ქართველად, სინამდვილეში ქართველებმა თვლის აფხაზად, გაზეთში თავისუფლად წერს მანო და დანო, დასმის საქართველოს, საიდან არის საქართველო 3000 წლისო, საიდან მოიტანესო, ვახტანგ გორგასალის ხაპრებიო, ესე იგი რაც ვახტანგ გორგასალის ხა, აი ამ და ცხრაძმა ხერხეულიძის რაღაც ხაპრებსო და საფოთხერ ძაფში სახელს ამბობს, ვებს ვიტყვი იმას, აი ამაზე ზდიანო ბავშვებსო, დაგცინის. თქვენ წარმოიდგინეთ, ეხა სოხუმში რო ვინმე ქართველი იყოს და სოხუმზე და აფხაზებზე რო თქვას და დასცინოს გაზეთში, რა შეძლებს იმას? ეს კაცი აქ არის, არაფერს არ ეუბნება. აი რა დღესია საქართველოს ძმანო და დანო. გესმით? უმძიმეს დღესია საქართველოს გადაარჩენს ქართველობა, ნახტი ქართველობა, ნამდვილი ქართველობა და სამწუხაროდ ძალიან ბევრი აღარ ქართველობს. ამერიკა უხარია, ამერიკა უყვართ. სულ თვარებზე და თვარიანოდი და როგორ მეწოდება ის ადამიანი, მე რაც მე მეწოდება ჩემი გაგებით, ის ადამიანი ის სხვა, ვინც გაჭირების გამო ან ნუ წავიდა ამერიკაში მუშაობს და სურს დაბრუნება, ეს სხვა დაბრუნება. მე ვამბობ, ვინც მიდის და აქეთ გამოხედავს სხვა ბანკს ძმანო და დანო. ნუ კაი, გადავიჭედი ხარ სხვა თემაზე ძმანო და დანო, მაგრამ აქ რო დევნა ქრისტიანობის, თქვენ კარგად იცით და კარგად ხედავ პრესა, ტელევიზია, რაიმე იპონდო, ოპლებზე რაიმე ცუდი თქვა ძმანო და დანო და
ზოგიერთ ხალხის რა ხდება ეკლესიაში, რა არეულობა და ასე შემდეგ, ვითომ ეს იყო მიზეზი, თორემ მოვიდოდნენ გასაფარია რა და ასე შემდეგ, მოკლედ დევნარი და ნახეთ როგორი დევნაა, რომ იაკობ მოციქული მაშინ მოაკვლევი ძმანოდა და როცა დაინახა, რომ იამათ ეს იუდეველებს, პეტრეც დააპატიმრა. შეიპყრო როივი და ჩასვა საპყრობილეში და უბრძანა მისი დარაჯობა ჯარისკაცთა ოთხეულს, რა თუნდოდ ამდენ ათეულობით თითქმის კაცი დარაჯა, მაგრამ ამას იმიტომ იქონდა, რომ იარი ხდებოდა, რომ აი ნახე, როგორ იქ ანგარიში უწევდა იმათ, ვისაც იყო დამოკიდებული, რომ აი ნახე, როგორმე როგორ ვიცავ ამ თქვენ წრეს, ვიცავ კი არა პირიქით, აი როგორ პატრონობ, რომ მეორე დღეს გამოვიყვანო და მოვაკვლევინო ის ისიც. და პეტრე დამწდეული იყო საპყრობილეში. ეკლესია კი ხურვალით ემედრებოდა ღმერთს მისთვის. მიაქციეთ ამ მე 4 დავალის, აი ამ მე პირველი ნაწილის ბოლო წინადადებას. ეკლესია კი ხურვალით ემედრებოდა ღმერთს მისთვის. ამას ხას იმიტომ უსვა, ეხლა რასაც ხელს მოვიკითხავ, ზღაპრად მოგეჩვენება ძმანო და თვითონ მოციქულებაც კი ზღაპრად მიიჩნიეს. აი წავიკითხო და მიხვდე. როცა დააპირა მისი გამოყვანა ჰეროდე, იმღამეს პეტრეს ორ ჯარისკაცს შორის ეძინა ორმაგი ბორტილებით, აი დღევანდელი დღის დღესასწაულზე, ორმაგი ბორტილებით შეკრულს, კართან მდგარი მცველები კი დარაჯობდნენ საპყრობილეს. ისე უამრავი მცველი, იქიდან გამოსვლა შეუძლებელი. ახალუფლის ანგელოზი მოდგა, ნათელი გაბწინდა შენობაში, კრა ფერდში პეტრეს, გააღვიძა და უთხრა ადექი დროზე და დასჭირდა ბორტილები ხელებიდან. ნუ ახლა ნახე რა ხდება, ანგელოზი ეცხადება სინათლე, ანათებს, პეტრე გააღვიძა და როგორც კი გააღვიძა ბორტილები თავის დასჭირდა, უთითქო ზღაპრები წერდა და დასჭირდა ბორტილები ხელიდან, უთხრა მას ანგელოზმა, სარტყელი შემოერტყიდა ჩაიქსი სარდლები, ასეც გააკეთა და უთხრა მას, მოიხსენ შენი მოსასამი და გამომხელი. გავიდა და გაჰყვა მას და არ იცოდა, რომ რასაც ანგელოზი აკეთებდა ცხადი იყო, ეგონა რომ ჩვენებას ხედავ. გასდენ პირველ მეორე სამუშაკოს, მიუახლოვდნენ ქალაქში შესასვლელ კინის კარიბჭეს, რომელიც თავისით გაიგო. კინის კარები თავის შესასვლელი ახლა როგორი რა იქნებოდა ხო? თავისით გაიგო. და გავიდნენ და გაიარეს ერთი ქუჩა და ანგელოზი მხისვე გაშორდა მას. გონს რომ მოეგო პეტრე, მიხვდა რომ უფალმა გამოგზავნა თავის ანგელოზი მის დასახსნელად, ჰეროდის ხელიდან. და გამოფხიზლებული მიადგა იოანე მარკოზის დედის სახლს, მარიამის, სადაც მრავალი შეკრებული იყვნენ და ლოცულობდნენ. ჭიშკაზე რომ დააკაკუნა, გამოსასუხებლად გამოვიდა ერთი მოახლე სახელად როდე. იცნო პეტრეს ხმა და ისე გაუხარდა, რომ კალიცა გაო. შინ შევარდა და შეატყობინა, რომ პეტრე იქნა კართან. ესე იგი, აი, მახარობელი მოყოლიყო, პირველ იმდენად დიდი ეს, ხო? და კარგია სიხარულის წვას რო გადაცემ, რომ აღარ გამოდო, აღარ დაუდო პეტრეს კარი, გაიქცა და ახარა. მათ კი უთხრა, შეიშალეო, აი, იმიტომ რომ ამას ვინ წარმოიდგენ. ის კი ამტკიცებდა, რომ ასე იყო. ეს მისი ანგელოზია, დღეს პეტრედი განაგზავნა კაპურს, როცა გაუღეს და ინახეს გამშვიდდნენ, ანიშნა მათ ხელს, რომ გაჩუმებულიყვნენ და უამბო, როგორ გამოიყვანა უფალმა საპყრობილე. და თქვა, შეატყობინეთ იაკობს და ძმებს და გავიდა და სხვა ადგილისაკენ გაიმართა. ჰეროდე ეროდემ ჯარისკაცები მოაკვლევინა, ეგონა რომ ჯარისკაცებმა გაუშვეს. ჰეროდე გულმოსული იყო, ძმანოდან ხედავთ რა სასწაული ხდება. მე ბოლოსში გეტყვით, რატო ვთქვი, ეკლესია მხურვალით ევედრებოდა ღმერთს, ეს დიდი სასწაული მოხდა, ჩავიკითხო და ბოლოს განმარტავ ამ რასაც რაც ეხა წავიკითხე. ეხა გავნაგდო, ჰეროდე გულმოსული იყო სიდონელებზე, ისინი კი ერთშულოვნად იახლნენ მას, მიიმხრეს პლატოს მეფის მესაწოლე და ითხოვდნენ სიდონელს, რადგან მათი მხარე ის სამეფო თისაზრდო. დანიშნულ დღეს ჰეროდემ ჩაიწვა სამეფო შესამოსელი, დაჯდა ტახტზე და მიმართა მათ.
ესე იგი დღესასწაული იყო კეისრის დღესასწაული მე მახსოვს დაბადების დღე და ამის გამო დიდა დღესასწაულობდა რა თქმა უნდა და ჰეროდემ ჩაიცვა ეს შესამოსელი სამეფო დადგა და ხალხმა რომ დაინახა ამბობენ აქ არწენია საქართველოში ამბობენ რომ ისეთ ადგილზე დადგა სპეციალურად ასიაკეთებდა ჰიტლერი ასიაკეთებდა ეს დიქტატორების გამოსაჩენად ძმანდა დანო ისეთ ადგილზე დადგა მზე რომ პირდაპირ მას ეცემოდა და მას ეცო ოქროს ჭრიალა სამოს და მზის შურზე ლაპლაპებდა და ნუ ახლა მეფე გვირგვინი თავზე და რომ შეხედეს ძალიან ეფექტური იყო და ნახეთ ხალხი აყვირდა ღვთის ხმა და არა კაცისა აი მიქნელობა ძმანდა და სათაშორის ღვთის ხმა და არა კაცისა ანუ კაცი ისე განადიდეს რომ ღმერთი უწოდეს მას გამიგეთ ძმანდა და მაცხოვარი რო ამბობს ნურავის უწოდეთ მამას და ნურავის უწოდეთ წინამძღვარს ეს რატო თქვა იმიტომ რომ ბევრ ადგილზეა მამას უწოდებენ წმინდანები თვითონ და წინამძღვრები მოიხსენეთო თვითონ წერია წმინდა წერილში ამ მაცხოვარმა ეს აკრძალა იდეაში ნურავის ჩათვლით რომ ის არის მამა და მის ხელშია ყველაფერი იმიტომ რომ ეროდეს ისეთ აყვას სცემდე როგორც ღმერთს ამის გამო აკრძალა მაცხოვარმა თორე კიდევ ვიპოვრებ ეს ყველაფერი წერია мама მაგალითად სტეფანე მამად მიმართავს იმდეველებს მამებო და ბევრადგზე პავლეც და შვილებო და ასე შემდეგ ეს იგზალება იმიტომ რომ ვინმე არ გააკეთო და ვინმეზე არ თქვა რომ ეს არის მეტი და ეს არის ჩვენი мама მარჩენანი ღვთის ხმა და არა კაცისა და ნახეთ ზმანო რა ხდება უეცრად დასა უფლის ანგელოს რადგან არ მიაგო დიდება ღმერთს და მატყლებისაგან შეჭმულმა სული განუტრებო აი ზმანო და ვინ ებრძვის ეკლესიას და ვინც ებრძვის ეკლესიას აი სახე რა მოუვიდა ჰეროდეს და მთელი ისტორია ეს არ არის ზმანო და ეს არ არის ხის თუ არა ცოტახანის შემდეგ თუ დიდი ხნის შემდეგ რომ ესეთი ადამიანი ისჯება ყოველთვის ზმანო და ეს ჩვენ ხო ვიცით ჰერონი კალიგულა ლენინი გულიანის განმომილი ვინც გინდა თანამედროვეები აიღეთ და ასე შემდეგ ვინც ებრძვის ეკლესიას ის კისეს მოიწეს ზმანდა და ეს ასე აუცილებლად ესე იქნება ამბობენ რომ აქ წელია პირდაპირ მოკვდაო მაგრამ გარკვეული დრო გავიდა ამბობენ რომ იყო ერთი დიდი ჯადოქარი და ეს ჯადოქარი წინასწარ მეტყველებდა ამას ის მოუვა იმას ის მოუვა ძირითადად დიდხავს და ფულსაც იღებდა. როგორც დღესაც რო ხდება, რაღაცა მაგალითად არ ვიცი რა ის 1000 ლარი ღირსო თუ რაღაცა, თუ მთელი 5 წლის და უფრო მეტი, არ ვიცი ახლა ამბობენ, უფრო მეტი ღირს თუ მთელი ცხოვრების ასტროლოგიური პროგნოზ გამიგეთებენ. ეს მიზნა რა შეიძლება ფული ზოგიერთები და ზოგიერთები ჯერა აწუებ რომ შენ იქნები ბედნიერი აი ამ ნახე ასე აწუებენ და მე ამ კაც ჯერა და იხდის ფულს და იღებთ ეს ცხოვრების პროგნოზ სისულების პირს ზმანო და დანო ასე იყო რა თქმა უნდა ძველად არაფერი არ ხდება ახალი შეიცვალა ეს რომ თვითვინავები დაფრინავენ ცხენების და ეთლების ნაცვლად მანქანები დადიან გზებზე და ასე შემდეგ დანარჩენი ყველაფერი ხდება იგივე და ნახეთ ზმანო და დანო ამბობენ რომ ეროდეს უთხრეს რომ შენი აღსასრული ასე იქნება ორჯერ ზედიზედ რომ ბუ გადაგიფრენს თავზეო მოკვდები და თურმე იქ რომ დადგა ჰეროდე ერთხელ გადაუფრინა ბუ და ცოტახაში მეორე ჯერ და ეს რო იცოდა გული გაუსხდა ამისგან ანუ რო არ აყოლოდა იმას ფსიქოლოგიურად და მეტ გამართავს რო არ აყოლოდა არ მოკვდებოდა ნუ მე მაინც დაიჭებოდა როგორც მაგრამ აი ესე მოუვიდა და 5 დღის შემდეგ მატლებმა შეჭამეს და მოკვდა ეროდე და დააკვირდი უფლის სიტყვა კი მრავლდებოდა და ვრცელდებოდა სპეციალურად არის ჩამადებული აი ზოგი რომ ამბობს რატო არის რომ კარგად არიან ეს მებრძოლი ქრისტიანობის წინააღმდეგ აი ალბათ ეროდეზეც იყოდა და მე ნახე რა მოხდა დაამატა მახარებელმა უფლის სიტყვა კი მრავლდებოდა ვრცელდებოდა ალბათ ყველას გაქვს წიგნი წაკითხული სენკევიჩის ვიდრე ხვალ ვიდრე ხვალ ეს ძველი ფორმა აღებული თარგმნელის
როცა პეტრე გამოდის რომიდან, ხედავს დილატრია, რომ ვიღაც მოდის ჯურით, ჯვარი მოაქვს ზურგი და რომ მოახლოვ და ხედავს მაცხოვარი. დეუნება, ვიდრე ხვალ, ან სად მიხვალ, უფალო. და პეტრემ უფალმა უთხრა, მე მივდივარ, რომ ჯვარს მეცვა რომშიო და მიხვდა პეტრე, რომ ერთხელ ხო უარყო, ეხლა კი გამოდა, მიხვდა, რომ კი არ უნდა გაქცეულიყო, შეტრიალებულიყო, უნდა რომში და ჯვარცმულიყო, შეტრიალდა და თქვა, რომ მე ესე ნუ გამაკრა, თუ არა ვარ ღირსიო, ანუ რაღაცნაირად მეორეჯერ უარყოფ ასავეთ გამოუვიდა, უარყოფა კი არა, მაგრამ ხო გარბოდა. და თქვა, მე ნუ გამაკრავთ ესე ჯვარზე და ამატრიალეთ და ამიტომ არის, რომ პეტრე მოციქულის საფლავზე ატრიალებულია ჯვარი. ატრიალებული გააკრეს ჯვარზე. და სენკევიჩი ასე ამთავრებს თავის რომანს, იდებულ რომანს, რომ ნერონი წავა, კალიგულა წავა, ხოლო ქრისტიანობა, პეტრეს ქრისტიანობა, პეტრეს სწავლება დარჩება მუდამ. დიახ, თქვა და დანვა ეს აზრია გატარებულია. და აი ახლა მინდა განმარტო ეს ადგილი და ამით დავამსრულო ეს შუა ადგილი, რომელიც თქვი. ძმანო და და. ხო, სანამ ამას განმარტავთ, ერთი რამ მინდა სულის სასარგებლო ესეთი კითხათ მაინც. რამდენი სასწაული მოხდა რა? აი რატო წერია აქ? უყურე, ეკლესია მხურვალედ ევედრებოდა ღმერთს და ეკლესიის შემადგენლობა მაშინ ღვთისმშობელ 12 მოციქული, 70 მოციქული წარმოიდგინე, აი ეს ხალხი მოციქული. და აი ამის ლოცვამ, ამას მოყვა შემდეგ რაც ავიკითხეთ მართლაც ღაფარივით, ამ ლოცვამ მოახდინა ეს სასწაული. ეს მართლაც დაუჯერებელია, მაგრამ აი რა შეუმია ლოცვას და ვის ლოცვას, ღვთისმშობლის ლოცვას. 12 მოციქულის ლოცვა, 70 მოციქულის ლოცვა, აი რა გააკეთა. და მთელი ეკლესიის ისტორიის მანძილზე ძმანო და დანო ესე ხდებოდა სასწაულები. ჩვენ პირად ცხოვრებაში არ არის სასწაულები ძმანო და დანო, ა? და საინტერესო რა არის, რომ რამდენი რამ მოხდა, აი ძალიან ბევრი ვიცი ჩვენ ისტორიიდან. ერთი რამ მინდა, ერთი სხვაში წვეთი გავისცენო, ისეთი არ რომ არ არის ესეთი გათქმული ერთი სასწაული, მაგალითად რა ხდებოდა ლოცვით. ერთ მონასტერში უძველეს დროში რა თქმა უნდა, სხვათა იმ რაიტას მონასტერში ცხოვრობდნენ ბერები. ჰყავდათ წინამძღვარი, წმინდა კაცი და ამ წინამძღვარს ძალიან უყვარდა ეს ბერები, მაგრამ ერთი უყვარდა განსაკუთრებით. და ამას მოწაფესაც განსაკუთრებით უყვარდა ეს ბერი, მისი მოწყვარი. და ერთხელაც ეს მოწყვარი გაქარა. ეძებს ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე, ათი დღე, დაიწყა სტირილი ტიროდენ, აღარ არის ეს კაცი, წავიდა, გავიდა დიდი დრო და გავიდა ხუთი წელი. და ნუ გამოიტირეს, შეეცვიენ ამ წუხარებას, ამ ჭირს და ეს მოწაფე, რომელსაც ძალიან უყვარდა, ხუთი წლის თავზე ძინავს თავის კელიაში და ღამე აკაკუნებს კარს ვიღაც. გაახო და ხედავს ეს მოწვარი თავს. დღეუნება უნდოდა რომ ჩახუტებოდა, ფეხებში წემოდა, ლეკოცნა, მაგრამ იფიქრა ეშმაკი არ იყოს მოძღვრის სახით. და უთხრა, შემოდიო, მოდი ვილოცოთ, იმიტომ ლოცვის დროს ეშმაკები ქრებოდნენ, ეს გამოცხადებები ძალიან ბევრი იყო მონასტერში. სხვადასხვა სახის ეს იღებდა ეშმაკი. ამიტომ ამბობს პავლე მოციქული, ნათელ სახესაც მიიღებს ეშმაკი თუ უნდა. და ძმანო და დანო, როცა დაიმოცენ და ნახა, რომ არ გააქრა და ანუ ნამდვილად ის იყო წინამძღვარი, ჩაეხუტა კოცნა და უთხრა, რომ მამა, სადიხარი ეს ხუთი წელიო? როგორ დაგვაკვირდა, არსად არ ვიყავი, აქ ვიყავი, მაგრამ ვერ ხედავდით. დაბა დღეს რატო მოხვედიო? იმიტომ რომ დღეს ჩემი უკანასკნელი დღეა ცხოვრებისო და მინდა რომ შენ დამასახო. ხედავ ძმანო და დანო, ეს ისეთ სასწაული ხო ვერ წარმოიქენ, მაგრამ ხდება, ხდება. ეხლა ჩვენ დონეზე რომ იმჟებოთ, ესე არ შეიძლება, გონება ვერ მიწევა, მაგრამ ესეთი ამბები სხვარი გასაღებს ეძებ ჯიბეში და ჩაიკუთხებს არაფერ. გადაატრიალებ ყველაფერს და რაღაცა დროის შემდეგ იპოვით, ასე რა ხდება, ისე მოხდა რომ იმ კაცს ვერ ხედავდნენ, ვერ ამჩივნენ. იქ იყო ხუთი წელი.
ამან კიდევ ილოცა იმიტომ მოხდა ეს აღარ მინდოდა ურთიერთობა იმ საფავე ხალხთანაც კი აღარ მინდოდა ურთიერთობა როცა მე უერთდები აღარავისთან აღარ და ურთიერთობა იმიტომ კი არა არ გიყვარს ისინი პირიქით იმიტომ რომ ღვთის სიყვარული და ღმერთთან ყოფობა ისეთი ნეტარება რომ ის შეუძლებელი აღარ მინდა არ ჩვიდან არც არავისთან არ მინდა ყოფნა მინდა მარტო ღმერთთან ყოფნა დაც მანო და დანო აი გამხელა სასწაულები ხდება და აი ესე რომ ილოცა ეკლესიამ იმიტომ მოხდა ეს სასწაული ეხლა მე სული სასარგებლო სგეთვით აქედან სწავლებას და ამით დავასრულე ნურნამი მოითვის რომ ჩემი ლოცვა ეს არ შეიძლება ეს არის ცოდვა ჩემი ლოცვას როგორ მოისმეს ღმერთი აი ვიც არ უნდა იყოს აი თქვა ვიღაცა ცოდვილი საშინელი ნუ ყველა ჩვენ ცოდვილები ვართ საშინელი ვინც ნურამინუითვის არ თქვა განსავლელი ეკლესიური მაგრამ მართმადიდებელი ჩემ ლოცვას როგორ მოისმეს ღმერთი არ შეიძლება ამის თქმა და რატო როდესაც ჩვენ დავდგებით ლოცვასაც მანუ და და აი თქვა საღამოს ლოცვაზე დავდეთ თუ რამოდენიმე ვართ უკეთესია მაგრამ თქვა ერთი ვარ დავდეთ და როგორც ვიცხებთ ლოცვას დავიცხებთ ლოცვას მთელი ეკლესია მოსეიმე ეკლესია არის იმ ადამიანი ამ მასთან არის ქრისტე ღვთისმშობელი ღვთისმშობელი წმინდა ანგელოზები 12 მოციქული აი რა მოხდა 70 მოციქული ყველა მოწამე ყველა ხერსი მამა ყველა ხერსი დედა გესმით რა ხდება ძმანო დედა ამიტომ უკვე შენი ლოცვა კი აღარა ეს არის ეკლესიის ლოცვა. აქ შენი დამსახურება უნდა იყოს მხოლოდ ის, რომ თლიანად მიეგდო, თლიანად აღიარო, რამემძიმე ცოდვაში არ იყო. და თუ ჯერ არ აღაქნა თქვენი აღსარება, თქვა ძიმე ცოდვაში ხარ, იმ სურვილით გამშვენი იყო, რომ იყვი ამ აღსარებას, იმ ცოდვას შეინარებ და აღარ ჩაიდენ იმ ცოდვა. და თუ ასეთი განწყობით ხარ ძმანო და დანო, აი რაც მოხდა პეტრეზე ის ხდება, ეხა ყოველთვის ჯაჭვები ხო არ არის და ეს სხვადასხვა სიტუაცია, სხვადასხვა პრობლემებია. ყველა პრობლემიდან გამოხდა, ყველანაირი პრობლემიდან გამოხდა ძმანო და დანო. ამიტომ ჩვენ გავიაზროთ ლოცვაზე ვდგებით, იცოდეთ აქ არ შეურაცხოთ ლოცვა, უყურადღებო ვით არ ვილოცოთ, აი თქვა რაღაცა სიცილი კისკისი და დანროლოცულობი თანიცინია თან აი ესეთი რაღაცები დიდი სერიოზულობით უნდა იცოდეთ რომ იქ მოსულია მთელი დასი მთელი მოსეიმე ეკლესია გამარჯვებული ეკლესია ქრისტეს ღმერთიდან დაწყებული ღვთისმშობელი და ასე შემდეგ უკანასკნელი წმინდანი დიდ დამთავრებას ამიტომ ძმანო და დანო იცოდეთ რომ დიდი სერიოზულობით და აუცილებლად ყველა პრობლემა დაიწყება ასე რომ აი დიდი სერიოზულობით დავიწყოთ ხოლმე ლოცვა. ამიტომ არის რომ ზოგი რომ ლაპარაკობს ლოცვის დროს. ეს საშინელებაა ძმანო და დანო. ზოგმა შემოგჩივლა რომ აი შუაში ახლა ვერ მომიორდო იქ ალბათ ჩუმათა ახლა და იქ განაპირა მხარეს რომ ლაპარაკობენ მოგჩივლა. იქნებ გაახთილოთ. იცოდეთ ღმერთი ამ დროს იყურება და უყურებს ყველას. და რომ დაინახოს რომ ვინც გულმოდგინე დგას, მასზე მოდის მაგრი ძმანო და დანო. ასე რომ ჩვენ ყოველთვის ვიცოდეთ რა ხდება ამ დროს კათოლიკური სამყარო სოფლიოში საერთოდ სოფლიოში ყველაზე ბევრი მორწმუნე არის ქრისტიანი ახლა ვთქვათ მართლმადიდებლობას კათოლიკურს რომ დავალ მიუხედავად იმისა რომ ჩინელები მიუხედავად იმისა რომ ინდოელები როგორ მუსლიმები როგორ იზრდებიან ჯერ კიდევ ყველაზე მეტი მორწმუნე არის ქრისტიანი კათოლიკური სამყარო და მართალია მაგრამ ნუ ქრისტეს რო აღიარებენ ყველაზე მეტი 21 საუკუნეა და ნახე რა ხდება ძმანო და დანო მაგრამ ვინმე რომ არ იფიქროს რომ ესე იგი რა კათოლიკური სამყარო ის ხო არ არის სწორი ნახე რამდენი მიმდევარი ყავ მიმდევრობით კი არ უნდა განსაზღვრო ჩვენ ზუსტად ეს უნდა ვიცოდო ლოცვის დროს მოსეიმე ეკლესია აი ვის ჩამოყალიბდა მაქს ხო არ ღვთისმშობელი მთელი ეს დასი რომელ ეკლესიაში ჩნდება მორწმუნესთა მართლმადიდებლობში, კათოლიკურში, პროტესტანტურში, პროტესტანტულისტებს საერთოდ არ წამს მიდა. თუ სამ, რა თქმა უნდა, პირველ ნამდვილ ეკლესიაში, მართლმადიდებლურ ეკლესიაში. ამიტომ ჩვენი ძალა იმაში კი არ არის 1 მილიარდი ვიქნებით თუ სამი ნეტავი იყოს ბევრი, მაგრამ ამაზე არ არის. დაგვიწყო ამ
ეს არ არის განსაზღვრული ჭეშმარიტები. ჩვენი ძალა იმაშია, ხუთნიც რომ დავჭერ, სულ და რომ დავიწყოთ ლოცვას, მოზეიმი ეკლესია არის ჩვენ და აღებით 5 მილიონი. ამიტომ ჩვენ დადანო ეს ყველაფერი განსაზღვრა და განსაკუთრებით ლოცვის დროს ვიყოთ ძალიან სერიოზულად. შევქნათ ლოცვის გარემო და ისე დავიწყოთ ლოცვა და აუცილებლად. მოხედავ რა ხდება? მოხედავ რა? ვერაფერი ვერ დააკავა. მიუხედავად იმისა, რომ მოკლეს მოციქულები და აპატიმრეს რასამუშებოდნენ და აი ამ ხალხმა მთელი მსოფლიოში მოფინა ქრისტიანობა ძმანობა და ღვთისძალა. გაგნოცა და გაკუთვა და გადახარა. ეს თუ შეიძლება.